დედებთან დაკავშირებით, მინდა გეამბოთ, მას დავარქვათ ამას გმირი დედების ისტორიები, ძალიან ძალიან მოკლედ, თითო ფოტო, თითო ისტორიით მოკლედ, ხო? დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ქალბატონით, ცნობილი ქალბატონით მარი კიურით, მარის სკლანდოვსკა კიურით, რომელიც იყო პირველი ნობელიანტი ქალი, იგი ასევე მარტო ზრდიდა ორ შვილს, როდესაც მას შემდეგ რაც მარი გარდაეცვალა, ვისთან ერთადაც აიღო მან ეს ნობელის პრემია და ესე იგი, შვილის მოგონება შემოგვჭრა დედაზე, რომ ყოველთვის ასწავლიდა დამოუკიდებლობას ბავშვებს და იმას, რომ ცხოვრებაში მხოლოდ მეცნიერება არისო ის, რასაც ადამიანი, რისთვისაც ადამიანი უნდა მიისწრაფოდეს. მარი კიური კი ორივე შვილი მარტო აღზარდა და თან მეცნიერებაშიც უდიდესი წვლილი შეიტანა და მოკლედ კარგი შვილების გაზრდაშიც. აი, ესეთი ამბავი. წავედით ახლა სოიოურნერ ფრუტი, ну ცოტა არ არის ადვილი წარმოსათქმელი სახელი. ეს იყო ამერიკელი მონა, ეს ხალი. ადვილი არც გმირობა არ არის. ხო, რა თქმა უნდა. კი, რომელმაც მონობას თავი შვილთან ერთად დააღწია, გაქცევით უშუალოდ თავს, მალე აღმოაჩინა, რომ მისი მეორე შვილი 5 წლის ვაჟი მონად გაყიდეს და ამ ქალბატონმა მოკლედ ფული შეაგროვა და სარჩელი შეიტანა სასამართლოში. და იმდენი მოახერხა, რომ დავა მოიგო და თავის 5 წლის შვილი დაიხსნა და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც შავკანიანმა ქალმა თესკანიანი მამაკაცის წინააღმდეგ სარჩელი მოიგო. ხო, მართლა გმირი ყოფილა. კი. ხო და მე ესე იგი და საეკლესიო მქადაგებელი და მოკლედ მონობის გაუქმებაზე ძალიან ბევრს ქადაგებდა და ასე თანასწორობაზე მოკლედ ესეთი დიდი ადამიანი იყო ეს ხალბატონი. აბიგაილ ადამსი ეს იყო ამერიკის მეორე პრეზიდენტის ჯონ ადამსის მეუღლე. და ასევე ვინაიდან მისი მეუღლეზე სულ დაკავებული იყო საქმეებით და უწევდა მოკლედ მოგზაურობა და ასე შემდეგ, საოჯახო საქმეებს მთლიანად აბიგაილი უძღვებოდა, ასევე წერდა წერილებს მონობის გადაგდებასა და ქალთა დანასწორებაზე და ზრდიდა ხუთ შვილს, მათ შორის ჯონ კუინსი ადამს, რომელიც მერე ამერიკის შეერთებული შტატების მეექვსე პრეზიდენტი გახდა. და მისი მოგონებები არის დედაზე, რომ დედაჩემი ციდან დაშვებული ანგელოზი იყო და მსაჯული ყველა ადამიანის მიმართ, ვინც კი მისი მოღვაწეობის არეალში აღმოჩნდებოდაო. შემდეგი არის ირენა სენდლერი, ეს ამას უცხოენ კალშინდლერს, იმიტომ რომ პოლონელი ჰუმანიტარული დახმარების თანამშრომელი იყო, რომელსაც 2500 ებრაელი ბავშვი ნაცისტურ გეტოში დაუპვას გადაარჩინა ჰოლოკოსტის პერიოდში. მან თავისი ფსევდონიმით იოლანტა, ესე იგი, მისცა ბავშვებს ყალბი არაებრაული მოწმობა და ისინი შეასახლა მოკლედ ქრისტიან ოჯახებში. ხო, აქვე მაყურებელს ვურჩევ, არსებობს ძალიან კარგი ფილმი ირენ სენდლერის მამაცი გული, შეგიძლიათ ნახოთ და ბოლომდე შეიგრძნობთ აი ამ გმირობის ამბავს. კი ბატონო, კი ბატონო. მანამდე უნდა მოემზადოთ. კი. კი, კი, ნაცისტებმა მოკლედ ეს გაიგეს, ეს ქალი აწამეს, მაგრამ მან არ გასცა ამ ხალხმა მისამართები, სადაც იყო, რომელ ოჯახებშიც იყო შესახლებული. მე ამ ხალხს აღმოაჩინა მოკლედ მომხრეები, რომლებაც მოახერხეს და მოგრთამ ეს ციხის დაცვა და ის გააპარეს მოკლედ ციხიდან და თვითონ სამი შვილის დედა იყო და გარდაიცვალა 2008 წელს 98 წლის ასაკში. მოკლედ ერთ-ერთი კიდე გმირი. გმირობა ამით არ მთავრდება. ახლა ქართულ გმირ ქალზეც უნდა ვისაუბროთ, მარიამ უგრელიძეზე, რომელზეც ადრე სიუჟეტი გავაკეთეთ, ნუ იმედი გავაკეთეთ, ძალიან ძალიან მაგარი სიუჟეტი. მოგეს იყო ქართველი გმირი ქალი, პედიატრი, კომუნისტური რეჟიმის ძინარებისას, აი 37-38 წლებში, ხო? აი ხალხს უბრალოდ არაფრის გამო აპატიმრებდნენ და ხოცავდნენ და ასახლებდნენ აი იმ დროს, იმ ავადსახსენებელ ხანაში. მოკლედ ის იყო, მან გაიგო, რომ ესე იგი ბავშვები, მცირეწლოვანი ბავშვები გადაყავდათ გადასახლებაში ყაზახეთის სტეპებში. თანთაღონღაძის სიუჟეტი იყო ძალიან კარგი, ნამდვილად ჩვენს საიტზე ჯერ კიდევ იძებნება. კი ბატონო, კი ბატონო, გუშინ უყურე კიდევ ერთხელ თვალზე ცრემლი მომადგა მოკლედ, ხო? და მან გაიგო ამ ხალხმა ამ ამბის შესახებ და სასტრაფო ბრიგადასთან ერთად მივიდა, ესე იგი, სადგურში ყალბი დასკვნებით, რომელიც თვითონ დაწერა, იმიტომ რომ პედიატრი იყო, რომ ბავშვებს ჭირდათ დიზენტერია და თუ მათ გადაიყვანდნენ სხვაგან, ეს მოკლედ ეპიდემიის სახეს მიიღებდა და გავრცელდებოდა და უკონტროლო გახდებოდა და ამიტომ ეს ბავშვები სწორედ ესე სასტრაფო მანქანებით გამოიყვანეს, მოკლედ ატირებული ბავშვები ამ ვაგონებიდან და ასე გადაარჩინა მოკლედ მან ეს ბავშვები გადასახლებას. გავიდა წლები და ეს უკვე მისი შვილი შვილი იგონებს თუ შვილი თუ სწორად მახსოვს. 60-იან წლებში სრულიად უცნობი ქალი შეხვდა მოკლედ ამას ქუჩაში და მუხლის მოყრას აპირებდა და ამ შეაკავა და წამოაყენა. ეს იყო ერთ-ერთი ის ბავშვი, რომელიც წლების წინ მოკლედ ამ ხალხმა იხსნა. ხო. გავაგრძელო კიდევ ერთი ესეთი გმირი დედის ისტორია. ქეთი ჰიდლი, ეს შვიდი შვილის დედა, ყველაზე ახალგაზრდა რუმინეთიდან იშვილა მას სხვათა შორის და ეს არის ქალი, რომელმაც დააარსა ესეთი ორგანიზაცია დედების სასურველ
საზღვრებს გარეშე. ხო? რათა დახმარებოდა დაუბლებულებს მთელ სოფლიოში 1992 წლიდან მოკლედ დაიწყო ეს თავისი საქმიანობა მოხალისეებთან ერთად რუმინეთში და ახლა უკვე არაერთ ქვეყანაში მისი ამ ორგანიზაციის მოხალისეები მოკლედ აკეთებენ გმირულ საქმეს. აქვე უნდა ვახსენოთ ჯონ როულინგი. რომ ხო. მართლა რაც დაიწყე აი ამ დედების გაცნობა ჩვენთვის ფიქრობ რომ ნეტა თუ მოხდა მისიაში თქო და ალბეთ შენ პირადად ვერ გაპატიებდი რომ არ ყოფილიყო ის ამ სიაში და კი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მაგრამ ჰარი პოტერის პირველი წიგნის წერა რომ დაიწყო იგი მარტო ხელადედა იყო და სახელმწიფო დონაციის ხარჯზე მოკლედ ყובობდა თავის შვილს და მას შემდეგ რაც მოკლედ ძალიან დიდი კაპიტალი და აგროვა და ხალხს წიგნის კითხვაში აყარა და ასე შემდეგ ხო მოკლედ 2000 მან დაარსა ორგანიზაცია ჯინჯერბრედი და ის ზუსტად აი მარტო ხელადედებს უწევს დახმარებას ამ თავისი ორგანიზაციის წყალობით 2016 წელს ასეთი სიტყვებით თქვა დღეს დედის დღეა გარდაერთმულ სამეფოში იქ განაცხადა ესა თუ კი იგი თქვენთან არ არის რომ მოგეალერსოთ გაუკეთეთ რაიმე კარგი საკუთარ თავს დედა თქვენის ნაწილი თქვენში ცხოვრობს და ამიტომ შეგიძლიათ უნდა ჩაეხუტოთ თქვენს თავებს ხო და მოდი დავასრულოთ ახლა ეს იულია პავლიუკით ეს ცნობილი ფოტო რომელიც Time ჟურნალმა Time-მა გამოაქვეყნა მოკლედ გარეკანზე ეს არის 5 მარტი 2022 წელი იმ საშინელებებს ამას ვაშუქებდით ესეც გაშუქებული გვაქვს და ეს არის როგორი ხმარება ჯარისკაცი ქალს გადაადგილებაში მოკლედ კიევის შემოგარენიდან მიდის იგი სხვაგან და 6 წლის 6 თვის უბრალოდ ფსიქოლოგიური ბავშვიც თან მიყავს და შემდეგ ეს წერდა მოკლედ უბრალოდ საუბრობდა ეს Time-თან ინტერვიუში რომ ეს იყო მართლაც აი გაუგონარ აგრესიას დაუპირისპირდა მოკლედ გაუგონარი სიკეთე, იმიტომ რომ სრულად უცნობ ოჯახმა შეიფარა იგი და მოკლედ გადაარჩინა მოკლედ დაღუპვას და ნუ იმ განსაცდელს მოკლედ. ხო, აი ეს ამბავი მინდოდა მოკლედ. მე თქვა ესე არის უსასრულო, უბრალოდ ყველაფერს აქვს თავისი ფორმატი. სამედი ის თქვა რომ დედები ყოველდღიურად გმირობაში ჩადიან. აუცილებლად, აუცილებლად და აქვე საქმეები რასაც ისინი თვითონ აი რუტინაში თვალის დაუხამხამლად ხშირად ღიმილით დაკეთებენ ხოლმე, იმიტომ რომ ნამდვილად გმირობა არის იყო თუნდაც ერთი შვილის დედა. ხო და სანამ რეკლამაზე გავალთ მოდი ჩვენს დედიკოებს მიულოცოთ ერთად ეს დღე და უსურვოთ ყველაფერი საუკეთესო რაც კი მათთვის გვემეტება. ხო. ხო, გიერთები ამ მიულოცოში მიულოცოთ ჩვენს დედებს, დედა გილოცავ და ერთადერთი რაც მე ახლა მინდა მისგან არის ის რომ ის იყოს ძალიან ჯანმრთელი და მის ბედნიერებას დანარჩენ სხვაზე მე პირადად ვიზრუნებ და ამის მზადვე.